მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სალი ფუში და დღეს შემოგთავაზებთ ჩემს პირველ ვლოგს. იდეალური ამენდი დამემთხვა, რა სიძახი, ხარი მაინც არ ყოფილიყო ცოტა კაია მას. დედო! მოკლედ მეგობრებო, დღეს მაგ ფენა, მივდივარ საბერძნეთში, კერძოდ ათენში. რაღაცებს მოწესრიგდებით სახლში ავალ და მე რო გავალთ უკვე აეროპორტში და იქ გავაგზავნებთ ყველაფერს. მოკლედ ახლა მეგობრებო განახებს ზუსტად რას ვიცვან. ვიცვან თეთრ ზედას, მაიამ შარვალს. ესეთი შარვალია და ხეული წენ. ვიცვან აი ასეთ ფეხსაცმელს. ესეთი სათვალე. Носил с собой ствол, носил патрон стволе. Через окно ОМОН вещь до кино столе. Блядь, мегобребо. Ам колопрос мере чавицвам да кинохებით სამსახლიდან გავალ და მერე უკვე აეროპორტიდან წარვადგენ ჩემს საცხოვრებელს ხეთვიგით. მოკლედ მეგობრებო, ჩავიცვი, გავემზადე რაღაც რომ მერამე. იგი ჩანთუკელა. ხო, ფიქსი. კაროჩე წავედი გავიქცი აეროპორტში, მაგვიანდება და იქ შევხვდებით. მეგობრებო, მოვედი თბილისის აეროპორტში. ჩემი პარკი ბალხანიც. და ეხა ველოდები რეგისტრაციას. მოკლედ გავიარე რეგისტრაცია, ავიღე, მომწეს ბილეთი. სად დავშდები, როგორ რანაირა და უკვე თვითონ შემოგიერთდებით და ეს ჩემი და ხო ვერ მოუშურე. წავედით, let's go. დამოვედი, დავემშვიდობე ჩემებს. ეხა შეგვიძლია შევალ გავევლოთ კიდევ რეგისტრაციას, რაღაც რომ მერამე და რო დავშდები შემოგიერთდებით. რა ხდება მამაო? ანუ აქ სად უნდა მივიდე, როგორ რანაირად? მივიდე დიდი კომინდა, უკვე მამიკოც. Вообще საფუძს მინდა. ადამიანი რო აეროპორტში დაიკარგება ეხა. რა უნდა უთხრა მაგ ადამიანს? შემი ხმართ. ჯერ ასე დავჭიქთ, ჯერ ოდეს ხმერთო.
და წავედი. ის ფრინავდა რომ გამოვედი, ტელეფონი დამიწა, წახართ ვერ გადავიღე რაღაც დეტალები და ეხა მოვედი სახლში, მოუწესრიგდები ცოტას, გამოვიძინებ და მე დაგათვალიერებინებ სახლს. მოკლედ ვერ დავიძინე, ვერ გამოვიძინე რაღაცები და მისჩენია რომ დაგათვალიერებინო და მე რიცხნარად მშვიდად დავიძინო. გარის ესეთი სარკემ. აკა პრაჭები ხოლმე რაღაცებს გადავიღებ. და წავედით ეხა ოთახში. აქეთ არის ესეც ჩვენი ოთახი. აქაც იგნებია. აქეთ ეს პატარა რუკებია. ეს არის ბებია ჩემის ფულის ხე. მოკლედ აი ეს არის აივანი რა. აქეთ ისე მოდიხარ, მოდიხარ, მოდიხარ და გადიხარ ბოლოში. ეხა ხორღადა არის. ხორღადა 35 გრადუსამდე არის. ეს არის სამზარეულო. შუქსაგენი თუ არა. ეს არის სამზარეულო. დიახ, ესეთი პატარა სამზარეულოა და საყვარლობა. ეს არის შემოსასვლელი. აი ასეთი ციგნების თაროებით არის სავსის ყველგან. აი აქაც პროსტა იმდენი რამეა. იმდენი ლამაზინი მთებია. გარეთ რო გავალ და მისვენებ და რაღაცა და დაგახვალიერებინებთ გარეთ როგორი კაფე, რესტორანია, მაღაზიებია და ნუ ყველაფერს თქვენთან ერთად მეცნა ხალ ვიდეო ერთხი. მოკლედ მეგობრებო, ვისაც ჩემი არხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამომყევით ინსტაგრამზე. მოკლედ ეხა გავდივართ საყიდლებზე და დაგათვალიერებინებთ თან როგორი მაღაზიები არის, რა ფასები აქვს და წავედით რა. ზან უყვარს, მაგრამ მე მეძის გყავ, მაგრამ მაინც არ ვიყიდი. ანდაც რომ მიყიდო, უფრო უარს იქნებოდა. მოკლედ გამოვედ და იმდენი რაღაცა ვიყიდეთ, 40 ევრო და 55 ცენტი დაგვიშდა. ეს ყველაფერი უფრო დაიქ უკან. აი, აქ სადღაც ბიჭებმა თვალი დამადგეს, რაღაც არ მომწონს. თვალი დამადგეს, ხალო როგორ მიყურებენ? კაი ბიჭი იყო, მილია და გამოვედი. ის კაი ბიჭი და მანე ფანგა. ისეც ხელა, ისეც ხელა, რომ 42 გრადუსია. არ მჯერა. ძალიან ცხელა. აი აქ ჩემი წოდები მწერდება და აქეთ ყურები. ხარისტო. მოვიტანე წოდი. ეს არის პურები, ეს არის ქათმის და ეს არის ღორის. მოკლედ ახლა შევჭამ და დაგიბრუნდებით. 5 hours later. მოკლედ გამოვედით ახლა, უნდა ვჭამო შაურმა, ეგრეთ წოდებული. შუვლაკი. შუვლაკი, ხო? ხო, ა შუვლაკი, შუვლაკი რაც არის. და განახებ როგორია. ნუ მოკლედ აი აქ მოვედით, აქ არის ჩვენი მაგიდა. ეს ბებია ჩემი. რომელი გიგი? შაურმაც არის და ისიც. ხო. წვადით. წვადი გინდა? და სალათა, წვადზე რა უნდა მიაყონ? წვადზე სალათა რა უპირველად გავიგე, მარა. თუ მაგრამ წვადი აფერნაშე ჯავშალი წვადი.
მაშინ შაურმა იყოს, გავსინჯავ შაურმას როგორია? აა მაგაზე. კაი. შაურმას რა როგორია? ღორის, ღორის ავიღო 20 საათს. ღორი. ღორი ვარ და იმით. მეგობრებო, მოვიდა ჩემი სუვლაკი და ეხა დავაგემოვნებთ. მოკლედ მივირთვი. ვერ გეტყვი რა ან მაგარი იყო თქომა რა, წავა რა. ყველა კმაყოფილი რო ან შაურმით, ეგრე წოდებულ შაურმით და რაღაცა, ანუ რავი, დიდად არ მომეწონა მე მაგალითად რა. Ну, რავი რა, ეხა ვისთვის უკორე. მე თან ჰარდოში, რავი ცირა. ჩემ მოგწონა შაურმა მისცემ. მოკლედ ეხა მე ვივარ სახში. დავისვენებ, მოწესრიგდებით და შემდეგ უკვე ყველანდელი დღის განრიგს გაგაცნობთ. სალამ ალეიქუმ. ჰა? ხო, კაროჩე. მოკლედ დილის 10-ის ნახევარია, როცა ცხოვრებაში 10-ის ახალზე ადამიანი ვიცი და პირველად მივდივარ ზღვაზე. ბებია ჩემო როგორ ჩანს მარტო წვენი და მახვედრა და ტოსტები არ დამახვედრა და ყოველდღე ტოსტებს მახვედრებ და მივდივარ ესე და ესე ზღვაზე. ტაქსით მივდივარ. აი მე წეღლა რა და მივდიოდით მატარებლით, მაგრამ ტაქსით მივდივართ როგორც მომავალ. ხო. და მოკლედ რო გავალთ. აუ ერთის პირველად მივდივარ ზღვაზე. ნაის. ისე ამ დევიუ ხუჩა, დევიუ დევიუ გუდი, აკა. Falling on your feet, do you finally see what you're missing? Just one lost soul here to break the mold. When you see me, do you believe in a higher love? Somebody let the sun come up again. What you need is the heat of the summer. Lost your mind, need the light to recover. I swear we're headed on the better days, and the sun will come up again. უცბად მეგონა რომ ეს წყალი არ იყო მარილიანი. ჩამეხნა. ძალიან ცხელა, არის 2-ის ნახევარი და ეხა ველოდებით ტრამს და მივდივარ ცახში. მოვედი ცახში. არც დამწვარი, არც გაუბედურებული, რა ვიცი. ხო და ერთ სიტყვით მეგობრებო, მორჩა ვლოგი. ვისაც მოგეწონათ ჩემი ვლოგი, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. გამოყევით მე საინტერესო ინფორმაციისთვის Instagram-ზე. და დასვიდანია ბრატ, რავი. დედი.